იოუ, მოგესალმებით ყველას. დღეს მე მინდა გამოეხმაურო თქვენს კომენტარებს, სადაც ძალიან ხშირია კითხვა იმის შესახებ, რომელ გადამზიდავ კომპანიას ვიყენებ მე პირადად და რომელს ვენდობი პირადად მე. როგორც მოგეხსენებათ, საკმაოდ ხშირად ვიძენ ონლაინ მაღაზიებიდან ჩემთვის სასურველ ნივთებს, გაჯეტებს, ტანსაცმელს, რა თქმა უნდა. ეს იქნება პატარა ვლოგი იმის შესახებ, რომელ გადამზიდავ კომპანიას ვენდობი, რომელი კომპანიის მეშვეობით ჩამომაქვს შეძენილი ნივთები Amazon-იდან და სხვა მაღაზიებიდან. როგორც თქვენთვის ცნობილია, არსებობენ ძალიან ბევრი გადამზიდავი კომპანია. ამ ბოლო დროს ძალიან მომრავლდა მათი რიცხვი და რა თქმა უნდა, თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ, თქვენ თვითონ უნდა შეარჩიოთ, რომელი უფრო კომფორტულია თქვენთვის, რომელი უფრო კარგად მუშაობს, დროულად ჩამოაქვთ ტვირთი და რომელ კომპანიასთან უფრო კომფორტულად გრძნობთ თავს, რა თქმა უნდა. ამ ბოლო დროს ჩემი არჩევანი შევაჩერე გზავნილი კომზე. დიახ, გზავნილი.com. რა თქმა უნდა, description-ში მითითებული იქნება მათი მისამართი. გზავნილი.com არის ჩემთვის ძალიან ახლოს იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ყურადღებიანი კომპანიაა, ძალიან ყურადღებიანი სტაფი ყავს. მათ განსხვავებული მიდგომა აქვთ თავის მომხმარებლებთან, ანუ კლიენტებთან მიმართებაში. მათ აქვთ live ჩატი საიტზე, რაც ჩვენთვის ძალიან დიდ უპირატესობას წარმოადგენს, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ გაინტერესებს ვთქვათ რაღაცა ინფორმაციის მიღება გსურთ და სხვა კომპანიებთან აღარ ჩამოვთვლი, არა აქვს ამას მნიშვნელობა. სხვა კომპანიებს ვთქვათ მისწერთ იმეილს და უნდა ელოდოთ 24 საათი ან ორი დღე, ან თუ გაგიმართლათ სამ დღეში მოგცემენ პასუხს და ასე შემდეგ და ამ პერიოდის განმავლობაში სულ აღარ გაინტერესებთ იმ კითხვაზე პასუხი და შეიძლება თქვენ თვითონ დასერჩოთ და გასცეთ თქვენ თვითონვე პასუხი ამ კითხვაზე და საერთოდ live chat-ი რომელიც გზავნილ.com-ს აქვს საიტზე არის ძალიან მაგარი ფუნქცია. ისინი უსწრაფესად პასუხობენ live chat-ზე ნებისმიერ თქვენს კითხვას, მაგალითად, როდის ჩამოდის ჩემი ამანათი, რა თქმა უნდა, თქვენს კონტროლ პანელში ასახულია ეს ყველაფერი, მაგრამ შესაძლებელია ან დაგვიანება იყოს ამანათზე, ან რაღაც მაგდაგვარი, მაგრამ როდესაც თქვენ მიმართავთ მათ live chat-ში, ისინი უმალვე მყისიერად პასუხობენ თქვენს კითხვას, ნებისმიერ თქვენს კითხვაზე გასცემენ პასუხს და საკმაოდ ყურადღებიანი არიან. ძალიან დიდ უპირატესობას ვანიჭებ აი ამ ყურადღებას მათი მხრიდან, რომელსაც გამოხატავენ თავისი მომხმარებლების მიმართ. მეილებსაც, რა თქმა უნდა, ძალიან მალე პასუხობენ, რაც ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია მათი ესეთი დამოკიდებულება და ძალიან დიდ პატივს ვცემ. Respect გზავნილი.com ჩემგან პირადად. რაღაც პერიოდის განმავლობაში გზავნილ.com-ს არ გააჩნდა ისეთი საიტი, რომელიც ვთქვათ მე მომწონდა. სწორედ აი ამ ბოლო პერიოდში უკვე გააკეთეს თავისი ახალი საიტი და საკმაოდ მოქნილია, საკმაოდ ლამაზია და საკმაოდ ბევრი რამ არის გათვალისწინებული მომხმარებლისთვის, რაზეც კიდევ ერთი პლუსი მათ. ისინი მუდმივად ცდილობენ, რომ ყურადღების გარეშე არ დატოვონ არც ერთი მომხმარებელი. გნებავთ ეს იქნება მიწერ-მოწერა, გნებავთ ეს იქნება live chat-ი თუ გნებავთ ეს იქნება, როდესაც მიდიხართ თქვენ მათ ოფისში ამანათის გამოსატანად და ასე შემდეგ. ძალიან პუნქტუალურად მოაქვთ გზავნილები. არანაირი პრობლემა არ მქონია მათთან და ძალიან მწყინს, რომ რაღაცა გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთ ცნობილ გადამზიდავ კომპანიასთან ვთანამშრომლობდი, ეგრეთ წოდებულად, აი ამ ცნობილი კომპანიის მეშვეობით ჩამომქონდა. ვწუხვა, რომ ცოტა მოგვიანებით გადმოვედი გზავნილი.com-ზე, მაგრამ ერთი მხრივ ძალიან მიხარია და იმედი მაქვს, რომ მუდმივად გზავნილი.com-ზე დავრჩები და მუდმივად ვიქნები მათი მომხმარებელი. ერთი რამ კიდევ რაც მინდა გითხრათ და შეგახსენოთ, ჩემი ამერიკაში ცხოვრების პერიოდშიც გზავნილი.com-ს ვიყენებდი, რა თქმა უნდა, როდესაც ნიუ-იორკიდან ვაგზავნიდი რაღაც ამანათებს ჩემებისკენ სახლში და საკმაოდ გულთბილი ხალხი დამხვდა ნიუ-იორკის ოფისშიც. ძალიან მეგობრული განწყობა ჰქონდათ მათ ყველა მომხმარებლის მიმართ და ჩემ გასაკვირად 3-4 დღეში ამანათი უკვე თბილისში იყო. რაც ძალიან დიდი პლუსია, რასაც თითქმის ვერც ერთი გადამზიდავი კომპანიიდან ვერ მიიღებთ ესეთ სერვისს, აი ამ ძალიან მოკლე პერიოდში. თუ თქვენი ამანათი ზუსტად დანიშნულების დროს მივიდა და დაემთხვა სწორედ იმ პერიოდს, იმ დღეს, როდესაც გზავნილი კომი აგზავნის თბილისის მიმართულებით და საქართველოს მიმართულებით ამანათებს, გარანტირებული გაქვთ ექსპრეს გზავნილის შემთხვევაში, რომ 3, მაქსიმუმ 4 დღეში თქვენი გზავნილი იქნება ადგილზე და თქვენ გზავნილს მიიღებთ 3-4 დღის განმავლობაში, რაც ძალიან მახარებს, ძალიან მომწონს და როგორც მოგეხსენებათ, ნებისმიერი შოპინგის მოყვარული მოხარულია და ყოველთვის ნერვიულობს, როდის ჩამოვა მისი ამანათი, რამდენ ხანში ჩამოვა, ყოველთვის აი ესე ცქმუტავს, ნერვიულობს და მინდა გითხრათ, რომ გზავნილი კომი ზუსტად თქვენთვის არის. ზუსტად გზავნილი კომი უზრუნველყოფს სწორედ აი ამ ძალიან მინიმალურ პერიოდში ამანათის ჩამოტანას. ერთ-ერთ გზავნილზე მქონდა დაგვიანება, ეს იყო ზამთარში, თუ სწორად მახსოვს, რაღაც უამინდობის გამო ამერიკის ტერიტორიაზე გაჩერდა რაღაც გზავნილები, გაჩერდა ტრანსპორტი და შეუძლებელი იყო გადადგილება. მოკლედ და ამანათზე მქონდა რაღაც დაგვიანება უამინდობის გამო, როგორც ჩანს, ამერიკის ტერიტორიაზე და სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრი წერილი მივწერე გზავნილს, ძალიან ბევრჯერ მიპასუხეს, რა თქმა უნდა, უსწრაფესად მიპასუხეს. მომიხადეს ბოდიში იმის შესახებ, რომ აგვიანდება ამანათს და ნუ რა თქმა უნდა, მომხმარებელი ყოველთვის მოუთმენელია, ვერასოდეს ვერ ითმენს, არ შეუძლია დაელოდოს რომ თავის დროზე ჩამოვიდეს და როდესაც ეს იყო უბრალოდ დაგვიანება, რა თქმა უნდა, ეს არ იყო გზავნილის ბრალი, მაგრამ მიუხედავად ყოველივე ამისა, მივიღე წერილი მათგან, რომ ამანათს აგვიანდებოდა, ძალიან დიდი ბოდიში მომიხადეს და ასე მითხრეს, რომ ერთ-ერთი ჩვენი თანამშრომელი მოემართება ამერიკიდან თბილისისკენო და იგი პირადად ჩამოგიტანთო აი ამ გზავნილს, აი ამ ამანათს, ეს იყო ჩემი ტაბლეტი, თუ არ ვცდები, ჩემი Samsung-ის ტაბლეტი. უბრალოდ სათქმელიც კი არაფერი მქონდა, ისე გამიკვირდა, ისე გამეხარდა და არ მოველოდი გადამზიდავი კომპანიისგან აი ესეთ დამოკიდებულებას თავისი მომხმარებლის მიმართ. პირადად გზავნილი კომის თანამშრომელმა ჩამომიტანა თავისი ხელით, ჩამომიტანა ეს გზავნილი, რომელსაც ძალიან ველოდებოდი და გაოცებული დავრჩი. მართლა ძალიან გამეხარდა, მართლა დიდი მადლობა ამისათვის გზავნილ კომს, კიდევ ერთხელ. არანაირი ზედმეტი ფასები, არანაირი დამატებული ფასები, რომელსაც სხვადასხვა კომპანიები სამწუხაროდ აკეთებენ, ასეთსაც ძალიან ბევრი მქონია ჩემს პრაქტიკაში, ასეთიც მათ უბრალოდ არასწორად დაუმატებიათ წონა და უბრალოდ არასწორად გადამახდევინეს თანხები ჩემს ამანათებზე და რა თქმა უნდა, როდესაც ესეთ რაღაცას გააკეთებს კომპანია, მეორეჯერ მათთან აღარ დაბრუნდები და მეორედ ამანათს მათთან აღარ გავუშვებ. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩემი ამანათი მუდმივად და ყოველთვის სანდო ხელში იქნება და იგი ჩამოვა დაუზიანებლად, რაც მთავარია, რომლის შემთხვევებიც ხშირად მქონია სხვა კომპანიებთან, რომლებიც არასოდეს პასუხს არაფერზე არ აგებენ, რაც ძალიან ნერვებზე მშლის. რაც შეეხება საიტს და მასზე რეგისტრაციას, ეს არის ძალიან ადვილი, უადვილესია, შეიყვანთ უბრალოდ თქვენს მეილს, თქვენს მონაცემებს, პირად ნომერს, სახლის მისამართს და ასე შემდეგ. უმარტივესია მასზე რეგისტრაცია და ასევე გზავნილ კომს აქვს კარგი ტუტორიალები YouTube-ზე, რომელიც დაგეხმარებათ გაურკვევლობის შემთხვევაში. ნახოთ YouTube-ზე მათი ტუტორიალებიც და ძალიან ადვილად გააკეთებთ ნავიგაციას საიტზე და ძალიან ადვილად მოიხმართ მათ საიტსაც. დიდი მადლობა გზავნილი კომ კიდევ ერთხელ და რესპექტ პირადად ჩემგან.